ნიკა ზურაბიშვილი და გიორგი ხიზანიშვილი თელავში პირველი ველოექსტრემალები არიან. მეგობრები, ამ სპორტით ერთი წლის წინ დაინტერესდნენ და დღეს უკვე უცნაური, სახიფათო და ექსტრემალური ილეთების შესრულება შეუძლიათ. ველოსიპედით მე ერთი წლიდან ვკატაობ. დაახლოებით 15 წელს ვიქნებოდი, რომ დავინტერესდი ტრიუკებით, რა ვიცი, ვიდეოები ვნახე და იქიდან ვცდილობდი მე რომ მეც გამოსულიყო და რა ძალიან საკმაოდ ექსტრემალური სპორტია, რა ვიცი, ბევრჯერ წავხსეულა, მაგრამ რა ვიცი, ხომ და გამომიგდა რა. ესეთი ველოსიპედები საკმაოდ ძვირი ჯდება. ესე პირდაპირ რომ ვიყიდოთ ველოსიპედი არ არის. ანუ ჩვენ თვითონ ვაწყობთ. საშუალო დონეზე. 1000. გიორგი ხიზანიშვილი ველოსპორტით 14 წლის ასაკში დაინტერესდა. სასურველი ველოსიპედის მწყობში მოყვანა მასაც 1000 ლარამდე დაუჯდა, თუმცა საკუთარი შრომით ნაკიდი ველოსიპედი რამდენიმე დღის წინ მოპარეს. მუშაობდი ამ ჩემ შრომით ველოსიპედი 400 ლარი მივეც თავიდან, მაგრამ მე ის მთელი ზაფხული მუშავე. ნაწილები შეუცვალე ამ რაც მე გავაკეთებდა ამ საქმეში. გასაკეთებლად ამ სახლში ჩავედი. სახლთან დავაყენე ცოტა ხნით რა. და რო გადმოვხედე უკვე აღარ დავა. თავიდან მეგობრის ხელობა მაგას გადავრეკე, შეხვა რა იმე ის კითხე, მაგრამ მე გოლს აღმოჩნდა მომყარა. ახლა კი ვიფიქრე რომ ახლიდან მიყიდაო ის მეტი, ისევ ახლიდან ამოწა, მაგრამ ჩემსაც არა აქვს მაგის საშუალება. მეც ახლა სკოლაში დავდივარ და ვერც მიმუშავებ თუ უკვე. ანუ ესე მოვიფიქრე რომ შემდეგ წამს ვიმუშავ და მოტესტის მოვაგო, მაგრამ ამდენ თავიო არ ვიცი და ძურების მეტი. და გიორგის გეგმები მსგავსია. სამომავლოდ ორივე მათგანი ველოსიპედის, მოტოციკლეტის ჩანაცვლებასა და ექსტრემალური ნომრების მასზე შესრულებას აპირებს. თუმცა მანამდე ორი მეგობარი ერთი ველოსიპედით ჩვეულ რეჟიმში ვარჯიშს განაგრძობს.